მოგესალმებით, ეს არის თავისუფალი ტრიბუნა, მეორე არხის პირდაპირ ეთერში. ჩვენი დღევანდელი გადაცემა ეთმობა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას და ჩვენი სტუმარი არის საპარლამენტო ფრაქცია ქართული ოცნება რესპუბლიკელების წევრი ფრიდონ საყვარელიძე. მოგესალმებით, ბატონ ფრიდონ. გამარჯობა, მადლობა. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა თქვენ ჩვენთან მოგზაურობისთვის. თქვენ დღეს დილით ჩამოხვედით ბრიუსელიდან და ბუნებრივია ძალიან საინტერესო იქნება თქვენგან მოვისმინოთ ზოგადად იმ განწყობების შესახებ, რომელიც უფევდა ქართულ დელეგაციაში იმ დროს, როდესაც თქვენ გაიგეთ, რომ ბრიუსელში მოხდა ტერაქტების სერია. Ხდებოდა ბრიუსელში. საქართველოს პარლამენტის დელეგაცია იმყოფებოდა ევრონესტში, სადაც ტარდებოდა ევრონესტის სესია და საკომიტეტო მოსმენები და სესიის მუშაობის მეორე დღე, ჯერ კიდევ არ იყო დაწყებული მეორე დღის მუშაობა სესიისა, მოხდა ეს ტერორისტული აქტი, რომლის შესახებაც თქვენ ყველაფერი კარგად იცით. ამ დროს ჩვენ იმყოფებოდით სასტუმროში. Პირველი აფეთქება მოხდა აეროპორტში, როგორც მოგახსენებათ, ხოლო მეორე კი ძალიან ახლოს ჩვენი სასტუმროდან დაახლოებით 150 მეტრში მეტრო სადგურთან, რომელიც პირდაპირ ემიჯნება ევროპარლამენტის შენობას. ამის შემდეგ ბუნებრივია ქალაქში გამოცხადდა საგანგებო ზომები. ჩვენი დელეგაციის ხელმძღვანელი ბატონ ვიქტორ დოლიძე დილით ადრე შევიდა ევროპარლამენტის შენობაში და ის იქიდან პარლამენტის აპარატის ერთ-ერთ წევრს ლექსო გოლეთიანთან ერთად და იქიდან აღარ გამოუშვეს უკვე, არც არავის უშვებდნენ, შიგნით არც არავის უშვებდნენ იქიდან გარეთ. ქალაქში გამოცხადა საგანგებო წესები, ქუჩებში გამოჩნდა ბრონემანქანები და სპეცნაზი, ჰაერში ავიდნენ ვერტფრენები და ისინი აკონტროლებდნენ სიტუაციას და ქალაქში დაიწყო მასობრივი ჩხრეკები და დაპატიმრებები. სასტუმროს წინ შევამჩნიეთ, რომ გაქრა ურნები. ეს უნები გაქრა, როგორც ჩანს, მთელ ქალაქში უსაფრთხოების ზომების თავიდანაცვლების მიზნით. პირველ რიგში წოხარება მინდა გამოხატო და თანაგრძნობა მინდა ასევე გამოხატო დაღუპულთა ოჯახების მიმართ. ძალიან ძნელი წარმოსადგენი იყო ალბათ ამ ოჯახების წევრებისთვის, რომ ქალაქში, რომელიც ითვლებოდა მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე უსაფრთხო, ყველაზე დაცულ ქალაქად, შესაძლებელი იყო ასეთი ტერაქტის განხორციელება. ეს არის გამოწვევა, ეს არის ომის გამოცხადება, ომის გამოუცხადებლად. არაფერი აკლია ამას მესამე მსოფლიო ომამდე. ეგრეთ წოდებული გლობალური ჯიჰადი და ეს გამოწვევა ცივილიზებულმა მსოფლიომ უნდა მიიღოს. როგორც ჩანს, 21 საუკუნის ყველაზე დიდი მტერი გამოდის ისლამური სახელმწიფო, რომელმაც აიღო პასუხისმგებლობა ამ ტერაქტებთან დაკავშირებით და აქ უკვე ისმის კითხვები იმასთან დაკავშირებით, თუ რა უნდა გააკეთოს ცივილიზებულმა მსოფლიომ, დასავლეთმა, იმისთვის, რომ მაქსიმალურად აირიდოს თავიდან მსგავსი ფაქტები და ზოგადად უშველოს აი ამ მდგომარეობას, რომელშიც ახლა აღმოჩნდა არა მარტო ევროპა, არამედ მთელი მსოფლიო, იმიტომ რომ არავინ არ არის დაზღვეული იმისგან, რომ მსგავს ტერაქტები შეიძლება სხვაგანაც განხორციელდეს. ნამდვილად არ არის ამისგან არავინ დაზღვეული, იმიტომ რომ უკვე საერთაშორისო კონტროლს ტერორიზმი სამწუხაროდ აღარ ექვემდებარება. რა შეეხება ისლამურ სახელმწიფოს და საერთო ტერორისტთა ბრძოლის პრობლემებს, ეს არის ძალიან მრავალპლანიანი პრობლემა და მისი დაყვანა ხოლოდ უსაფრთხოების საკითხებთან ჩემი აზრით არ იქნებოდა სწორი, პირიქით ეს იქნებოდა სერიოზული შეცდომა. მიუხედავად იმისა, რომ კარგი იქნებოდა მეტი ყურადღება გამოეჩინა ბელგიის უშიშროების სამსახურებს იმ გაფრთხილებების მიმართ, რომელიც მათ სხვადასხვა ქვეყნებიდან ჰქონდათ, გაეტარებიათ უსაფრთხოების უფრო მკაცრი ზომები, მათ შორის აეროპორტებში. ჩვენი აეროპორტი გაცილებით უკეთესად არის დაცული, იმიტომ რომ შესასვლელშივე ხდება ბარგის შემოწმება უსაფრთხოების მიზნით, განსხვავებით ბრიუსელის აეროპორტიდან, სადაც ნახევარ აეროპორტს ხალხრავალ ნაწილს ისე გაივლი, რომ არავინ არაფერს არ ამოწმებს და ძალიან ადვილად შეიძლება საფეთქებელი ნივთიერების შეტანა, რაც მოხდა კიდევაც. მაგრამ უსაფრთხოების, მხოლოდ და მხოლოდ უსაფრთხოების წესების განკაცრება შედეგს ვერ გამოიღებს. შესაძლებელია ამან შეამცირო ტერაქტების რაოდენობა, მაგრამ ვერავინ მითუმეტეს მიგრაციის იმ უზარმაზარი ტალღის ფონზე, რომელიც ხდება სირიიდან ევროპაში, ძალიან ძნელია აკონტროლო, ვინ შემოდის და მოგახსენებათ, ისინი ქვეყანაში, ევროპაში შეღწევის სხვადასხვა გზებს ირჩევენ, ვინ შედის აქ მისი ასაფეთქებელი ნივთიერებით და ვინ კიდე სხვა მიზნებით არის გადასული. ამიტომ აქ უფრო ფუნდამენტურ თემას უნდა მივადგეთ ჩვენ.
ის რეჟიმები, ის ქვეყნები, ისლამური ქვეყნების უმრავლესობა გაყენილ მდგომარეობაშია, არ მიმდინარეობს ევოლუცია, ადამიანს არ აქვს რაღაცა მიზანი, მას სახელმწიფო ვერ თავაზობს განათლებას, ვერ თავაზობს სიღარიბის დაძლევას, სოციალურ პროგრამებს. ამიტომაც ადამიანების გარკვეული ნაწილი მიდის იქითკენ, სადაც და ამას სერიოზული პროპაგანდა უძღვის წინ, მიდის იქითკენ, საითაც მას რაღაცა გარკვეულ მიზანს ანახებენ. სადაც მას ეუბნებიან, რომ უნდა აღდგეს სამართლიანობა, რომ ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ ჩვენი სირიელი და ერაყელი ძმებისთვის, უნდა ვიძიოთ შური, რომ ჩვენ გარანტირებული გვაქვს სამოთხე, თუ კი ტერორისტებს აქვს. ანუ შეიძლება ვთქვათ, რომ ეს ამ რეალობაში მათთვის არის ერთადერთი ხსნა. პროპაგანდის გავლენით ისინი სწორედ ამ გზას სადგებიან. ამიტომაც სწორედ ამ რეჟიმების მიმართ უნდა მიმართოს მსოფლიო საზოგადოებრიობამ, ცივილიზებულმა ქვეყნებმა უნდა მიმართოს ზომებს, რომ ეს რეჟიმები გააკეთილშობილოს, მაგრამ არა ჰუმანიტარული ინტერვენციის საშუალებით, როგორც ეს ხდებოდა ხოლმე, არა რევოლუციების საშუალებით, რომელმაც აუარაცხელი უბედურება და კაცილებით ზოგ შემთხვევაში უარესი რეჟიმი მოიტანა, არამედ თანდათანობით ამ სოციალური დახმარებით, მათთვის რაღაცა მიზნის ადამიანებისათვის, ამ ქვეყნებში ცხოვრები ადამიანებისათვის რაღაც მიზნის გაჩენით. ძალიან მნიშვნელოვანია აგრეთვე იმ ახალგაზრდების დაცვა პროპაგანდისაგან, რომელიც მათ სამოთხეს უქადის ტერორისტული აქტის. იმიტომ რომ ძალიან ძნელია ბრძოლა იმ მოვლენის წინააღმდეგ, როდესაც სიცოცხლე არ არის ღირებულება. როდესაც და ამ დროს ეს არის მთავარი ევროპული ღირებულება, ადამიანის სიცოცხლე ერთ-ერთი მთავარი ევროპული და ქრისტიანული ღირებულებაა. ამიტომ ამ მხრივ ჩვენს გვჭირდება გარკვეული ზომების მიღება და გარკვეული ზომების გატარება საქართველოს კონტრდაზვერვის სამსახურებით. ძალიან ხიზლად უნდა იყვნენ და საჭიროა, რომ ოპერატიული სამძებრო და ინფორმატიული აგენტურული მუშაობის ჩატარება იმ ჯგუფებში, რომლებიდანაც შეიძლება ესეთ საფრთხე მოდიოდეს. და ანუ რისკის ქვეშ მდგომი. დიახ, დიახ, რისკის ქვეშ მდგომი, ცოტა ესეთი ძალიან ბილი გამოთქმაა ეს. საიდანაც შეიძლება ეს რისკი მოდიოდეს და კონდაზო რომ ეს ადავიწყებ ჩამოთვლას და მეთუმეტეს მე არა ვარ ამაში კომპიუტერი, მაგრამ კონდაზო რომ ეს უნდა იცოდეს. აუცილებელი ინფორმატორების ყოლა. ის რაც ბრიუსელში მოხდა, ამის გამოც მოხდა. იმიტომ რომ ბრიუსელში არსებობს მთელი ზონა, სადაც მიგრანტები ცხოვრობენ, რომელთა ინტეგრაცია ბელგიურ საზოგადოებაში ვერ მოხდა. უნდა გითხრათ, მულტიკულტურალიზმის თეორიამ, როგორც ასეთმა ბევრი ძალიან ცნობილი ექსპერტის აზრით, არ გაამართლა. მულტიკულტურალიზმი ხო იმას ნიშნავს, რომ სახელმწიფოში ერთმანეთის გვერდით უნდა თანაარსებობდნენ, თანაცხოვრობდნენ სხვადასხვა კულტურები, ისე რომ ერთმანეთში არ ერეოდნენ ისინი. და არ გამოვიდა მუსლიმი მოსახლე პარიზში მცხოვრები მუსლიმი მოსახლის მოსახლეობისგან უმრავლესობისგან, რა თქმა უნდა, პოლიტიკურად ფრანგი. არ გამოვიდა ბელგიაში მცხოვრები მუსლიმებისგან პოლიტიკურად ბელგიელი. და ამაზე კიდევ ძალიან ბევრი ფიქრია საჭირო მულტიკულტურალიზმის თეორია რამდენად ამართლებს თუ არ ამართლებს. ბატონ ფრიდონ, ამ მულტიკულტურალიზმზე შეიძლება გამოჩნდნენ ადამიანები, ვინც შემოგედავებათ და იტყვის, რომ საქართველო არის ყველაზე ნათელი მაგალითი იმისა, თუ როგორ შეიძლება მულტიკულტურალიზმი ისტორიულად არსებობდეს და საკმაოდ წარმატებით არსებობდეს. ამ შემთხვევაში საქართველოს თუ შეუძლია თავისი წვლილი შეტანა ამ კუთხით და ელემენტალურად გაზიარება იმ ისტორიული გამოცდილების, რომელიც ჩვენ საუკუნეების განმავლობაში გვაქვს ახაზე. თქვენ ალბათ გულისხმობთ ტოლერანტობას, რომელიც ოდითგანვე არსებობდა საქართველოში. რაც შეეხება მულტიკულტურალიზმს, რამდენად ხორციელდება, რამდენად სრულფასოვნად ხორციელდება საქართველოში, ეს ამის შესახებ გამოჭირდება თქმა. ფაქტი არის ერთი, რომ მსოფლიო, როგორც იტალიელებმა თქვეს, საჯაროდ განაცხადეს, რომ საჯარო ერთიანი თავდაცვის სისტემა შეიქმნას ტერორიზმის წინააღმდეგ, მებრძოლი ერთიანი თავდაცვის სისტემა. ეს თავდაცვის სისტემა ასევე მრავალპლანიანი და მრავალპროფილიანი უნდა იყოს.
ეს არის სადაზვერვო და აგენტურული მუშაობის გააქტიურება ბრიუსელის იმ ნაწილებში, სადაც იმამები ხადაგებენ ტერორისტული აქტების და თავისაფეთქების შემთხვევაში სამოთხეში მოხვედრის გარდაუვალებას, საჭიროა უსაფრთხოების ზომებში ერთმანეთისთვის გამოცდილების გაზიარება, რაც ყველაზე მაღალ დონეზე ჩემი აზრით ამერიკაშია დღეს და ამას რა თქმა უნდა 11 სექტემბრის ტერაქტმა შეუწყო ხელი და მოახდინა ძალიან დიდი გავლენა, თუმცა აქ ყოველთვის დგება ხოლმე მეორე კი არა, დგება დილემა. რა ვქნათ? უსაფრთხოება თუ თავისუფლება? უნდა შევეგუოთ თუ არა იმ ფაქტს, რომ შესაძლებელია შეიზღუდოს ჩვენი თავისუფლება უსაფრთხოების მოტივით, ანუ სხვა ადამიანების სიცოცხლის გადასარჩენად. მეორე დილემა დგება, ასევე ძალიან სერიოზული დილემა. უსაფრთხოება თუ განვითარება? როდესაც ქვეყანა მიმართავს უსაფრთხოების განსაკუთრებულ ზომებს, როდესაც ტოტალური თვალთვალი ხორციელდება ამის ყველა მოქალაქეზე, ყოველ შემთხვევაში მოწყვლად ჯგუფებზე და იმ რისკ ჯგუფებზე, რომლის შესახებაც თქვენ ბრძანებდით, ამ დროს ევოლუცია თითქმის აღარ ხდება ხოლმე ამ ქვეყნებში. ამ დროს რაღაც პროცესები იყინება და ევოლუციას ნაცვლად შეიძლება მივიღოთ რევოლუცია. ესეც კიდე ძალიან სერიოზული საკითხია, რომელზედაც ექსპერტები დღემდე ვერ არიან შეთანხმებულები. ანუ სადგადის ღარები ბუნებრივია. თუმცა რამდენად მნიშვნელოვანი არის ამ პროცესში თავად საზოგადოების აქტიურობა და ჩართულობა? ჩვენ ეთერს გარეთ ისრაელზე საუბრობდით, რომელსაც აქვს ძალიან დიდი სისტემა შემუშავებული ზოგადად საკუთარი ქვეყნის უსაფრთხოების და აეროპორტზეც საუბრობდით ჩვენ, რომ სადაც ზეგაძლიერებული არის უსაფრთხოების ზომები და იქ თვითონ მოქალაქეებს აქვთ იმდენად დიდი პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე, საკუთარ ახლობლებზე, ნათესავებზე, მეზობლებზე, რომ როგორც კი რამე არასასიამოვნო შენიშნავენ, ისინი პირველები მიდიან დაუშვათ ან პოლიციაში ან სპეცსამსახურებში და აცნობებენ მათ, რომ მათ მეზობლად რაღაცა საეჭო ხდება. აუცილებელია, რა თქმა უნდა, და ძალიან ბევრი გვაკლია ჩვენ იმ დონემდე, რაც ისრაელშია, რაც გულისხმობს იმას, რომ სასწრაფო შეტყობინება მივიდეს იქამდე, ვინც კომპეტენტურია ამ საკითხებში, თუ კი რაიმე საფრთხე არსებობს. ძალიან ხშირად გამიგონია, რომ ადამიანები უკმაყოფილებას გამოთქვამენ აეროპორტში არსებული უსაფრთხოების ზომების გატარების გამო, იმის გამო, რომ ზოგიერთს აიძულებენ გაიხადოს ფეხსაცმელი, იმიტომ რომ ზოგიერთ ფეხსაცმელში ჩატანებულია სხვადასხვა ლითონის მასალა და ეს შეურაცხყოფად მიაჩნიათ და ხმამაღლა გამოხატავენ ხოლმე უკმაყოფილებას. არადა ისრაელში ძალიან კარგი მაგალითია ეს, ამას ყველა გაგებით ხდება. არა მარტო აეროპორტში, სადაც შეიძლება უკანასკნელი ძაფიც კი გასინჯონ. მე მაგალითად თქვა შემთხვევა, როდესაც მკითხეს ვინმეს რამე ხომ არ უჩუქებია თქვენთვის, მე ვთქვი, რომ კი მომაჩუქეს ეს ბოთლი რაღაცა სასმელით. რეისი გაჩერდა, ეს ბოთლი გაიგზავნა შემოწმებაზე, ნახეს, რომ არ იყო არანაირი საფრთხე შემცველი და დამებრუნეს. ასე ხდება ყველა შემოწმება, მაგრამ არა მარტო აეროპორტებში, არამედ ქუჩებში, უბრალო სუპერმარკეტებში კი არა, პატარა მაღაზიებში, პატარა ლარიოკებშიც კი უსაფრთხოების თანამშრომლები დგანან და ამოწევენ ჩვენს ხელჩანთებს, ნივთებს, რომელიც შეგვაქვს, და ამას ყველა გაგებით ხდება. ეხლა წარმოვიდგინეთ, თქვენ რომ ყველა მაღაზია შესვლისას საქართველოში რა უკმაყოფილების, ესე იგი რა ის დაიწყება, რომ აი ესე რა რა დღეში ვართ და როგორ უნდა გაგებით უნდა შეხვდეს თითოეული მოქალაქე იმას, რომ უსაფრთხოების კაცრი ზომების გატარება ისევ მისი ინტერესებიდან გამომდინარეობს, მისი და მისი თანამოქალაქეების ინტერესებიდან, მათი ჯანმრთელობის და მათი სიცოცხლის დაცვის სურვილიდან. და კიდევ რო გავყვეთ თემა ზოგადად გლობალურად და კომპლექსურად ტერორიზმთან ბრძოლის საკითხებს, ძალიან ბევრმა მსოფლიოს ისლამური კავშირების ან სხვადასხვა დიასპორების ლიდერმა გააკეთა განცხადება, რომ ისინი გმობენ ბუნებრივი ამ ტერორისტულ აქტებს მიზანმიმართულად. ისინი ამბობენ, ხდება ყორანის იდეების დამახინჯება, ეს არ არის ჭეშმარიტი ისლამი. ამ შემთხვევაში უკვე ბევრს აქ მოთხოვნა, რომ ჩაერთონ ეს ადამიანები ზოგადად იმ პროპაგანდაში, რასაც ჩვენ საუბრობდით, რომ მეტად ამაღლდეს ცნობიერება იმ პირების, ვინც მიდიან ასეთ ნაბიჯებზე და თავს იფეთქებენ. აი როგორ შეიძლება ზოგადად მათი ჩართვა ამ პროცესში? ძალიან სწორია და ძალიან მნიშვნელოვანია სხვა შორის ის, რომ
სოფლიო საზოგადოებრიობა დღეს ამ საშინელი შემოწუნებელი ტერაქტების ფონზე არის გაერთიანებული ისლამის როგორც ასეთის როგორც რელიგიის წინააღმდეგ. ისინი არიან გაერთიანებული ისლამის იმ რადიკალური მიმდევრების წინააღმდეგ, რომლებმაც ჯიჰადი გამოუცხადეს თანამედროვე ცივილიზაციას და ევროპულ ღირებულებებს. არა ერთი პლაკატი ნახე ბრიუსელში, სადაც მუსლიმური წარმოშობის ახალგაზრდებს ჰქონდათ წარწერები Sorry for Brussels. რაც იმას ნიშნავს, რომ მათი უმრავლესობა არ ეთანხმება ყორანის ისეთ საკითხებს, როგორც ამას ჯიჰადისტები და ისლამური სახელმწიფო წევრები აკეთებენ. და მართლაც ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია პროპაგანდის თვალსაზრისით შენიანი უფრო კარგად დაგარწმუნებ შენ სიცოცხლის როგორც ღირებულების სიმდიდრეში, ღირებულებაში, სიძვირფასეში, არ ვიცი, რას ეტყვი გამოთქვა, ვიდრე სხვა. ამიტომ ამ ქვეყნების მუსლიმური ქვეყნების გაერთიანება კოალიცია ისლამური სახელმწიფოს წინააღმდეგ ძალიან ეფექტური შეიძლება აღმოჩნდეს. ჩვენ რა როლი შეიძლება გქონდეს ამ პროცესში ან რითი შეგვიძლია ჩვენ მივიღოთ მონაწილეობა? პირველ რიგში ჩვენ უნდა ჩვენი უსაფრთხოების ზომები გავატაროთ და უკვე მოგახსენოთ რომ ამ ხრივ ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი არის ოპერატიულ სამზებრო და აგენტურული მუშაობა იმ ჯგუფებში, რომლების რისკის შემცველები შეიძლება იყოს. სხვა მხრივ, ჩვენ უნდა მხარდაჭერები ვიყოთ იმ იდეებისა, რომლებიც ევროპული ღირებულების დამცველი იდეები და იმ კმედებებისა, რომელიც ამის გასაკეთებლად იქნება გასატარებელი. სოციალური რეკლამის დროა ჩვენს ეთერში. გადაცემის მეორე ნაწილში განვაგრძოთ საუბარს მაყურებელ შევახსენებ, რომ დღევანდელი თავისუფალი ტრიბუნა ეთმობა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას. არ გადართო ჩვენს უმალე დაუბრუნდებით ეთერში. თავისუფალი ტრიბუნა ისევ პირდაპირ ეთერშია. მე შეგასაუბრებ, რომ ჩვენ დღევანდელი გადაცემა ეთმობა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას. ჩვენი სტუმარი არის საპარლამენტო ფრაქცია ქართული ოცნება რესპუბლიკელების წევრი ფრიდონ საყვარელიძე. ბატონ ფრიდონ, გადაცემის მეორე ნაწილში ევრონესტის საპარლამენტო ასამბლეის ხდომაზე ვისაუბრებ, თუმცა მანამდე აუცილებლად მინდა გითხოთ იმ ფაქტის შესახებ, რომ ეს ხდომა ჩატარდა მიუხედავად აი ამ ტერაქტებისა, რაზეც საუბრობდით გადაცემის პირველ ნაწილში. ზოგადად, რამდენად მნიშვნელოვანი იყო აი ამ გადაწყვეტილების მიღება ევრონესტის საპარლამენტო ასამბლეის ხელმძღვანელობაში? მართავ ზანებთ სხდომა ჩატარდა მიუხედავად იმისა, რომ დილას თითქმის წარმოუდგენლად გვეჩვენებოდა ამ სხდომის ჩატარება, იმიტომ რომ გამოცხადდა, რომ ევროპარლამენტი აჩერებს მუშაობას ნებისმიერ მიმართულებით. შენობაში, ამ უზარმაზარ შენობაში შესული დილას ადრე მოასწრო შესვლა. თანამშრომლები დარჩნენ, ასე ვთქვათ, სამყაროსგან იზოლირებულები, იმიტომ რომ გარეთ არ უშვებდნენ, ჩვენ არ გვიშვებდნენ შენობაში. მიმდინარეობდა ბელგიის კრიზისების საბჭოს სხდომა და ელოდებოდნენ მის გადაწყვეტილებას, თუმცა საბოლოოდ მაინც არ გვირჩია სხდომის ჩატარება. მიუხედავად ამისა, სესიის თანათავმჯდომარეებმა ქალბატონმა ჰეიდი ჰაუტმანმა და ვიქტორ დოლიძემ ყველაფერი გააკეთეს, იმიცაც რომ სესია ჩატარებულიყო და ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო საზოგადოებისათვის, ჩემი აზრით, ბელგიის საზოგადოებისთვის და არა მარტო. ვინაიდან გამოჩნდა და დაინახა ხალხმა, დაინახა, რომ მიუხედავად ყველაფრისა ცხოვრება გრძელდება და ტერორისტთან ბრძოლა გაგრძელდება. ეს ზოგიერთის მიერ, მე მგონი, ცოტა გადაჭარბებულად გმირობა იქნა შეფასებული, ასე თუ ისე ძალიან დადებითი გამოხმარება. ხოა მართალია, ცოტათი შემცირდა რეგლამენტი, ცოტათი შემცირდა დღის წესრიგი 1-2 საათით, იმიტომ რომ უსაფრთხოების სამსახური არ ძლებოდა სხვა საშუალებას, მაგრამ ეს სესია მაინც ჩატარდა. ზოგადად ევრონესთან დაკავშირებით მე ვფიქრობ, რომ ევროპარლამენტისგან და ევროსაბჭოსგან განსხვავებით ჩვენს მოსახლეობას ნაკლებად აქვს ინფორმაცია, არადა საკმაოდ საინტერესო საერთაშორისო ორგანოა ეს, რომლის მიზანია, რომ დაამყაროს მჭიდრო პოლიტიკური და ეკონომიკური კავშირები ევროკავშირის ქვეყნებსა და ასევე აღმოსავლეთ ევროპელ პარტნიორებს შორის. მათ შორის მოიაზრებიან სომხეთი, აზერბაიჯანი, მოლდოვა, უკრაინა და საქართველო.
თუმცა ცოტა ხნის წინ აზერბაიჯანმა შეაჩერა თავისი წევრობა ევრონეში, ვინაიდან აზერბაიჯანის ში ჩატარებული არჩევნები არ იქნა ჩათვლილი დემოკრატიულად, თუმცა დღეს ევრონესტის ხელმძღვანელობა ყველაფერს აკეთებს და ეს მნიშვნელოვანია, რომ აზერბაიჯანი დაუბრუნდეს ამ საერთაშორისო ტრიბუნალს, რომელიც მისთვისაც მნიშვნელოვანი შეიძლება აღმოჩნდეს. ბატონ ფრიდონ, ჩვენ გვახსოვს, რომ წინ სხდომაზე იყო პრობლემა სომხეთთან დაკავშირებით, მათ არ მიიღეს მონაწილეობა ევრონესტის სხდომაზე, როგორც ვრცელდებოდა ინფორმაცია და დღეს თუ არის დადებითი ტენდენციები სომხეთის მონაწილეობასთან. სომხეთის დელეგაცია მონაწილეობას იღებდა კომიტეტების მუშაობაში და შემდეგ სესიის მონაწილეობაში. მათ თავიდან ჰქონდა ჩამოტანილი რეზოლუცია, რომელიც ყარაბახის საკითხებს შეეხებოდა, თუმცა ევრონესტის წევრი დელეგაციების უმრავლესობამ არ მიიჩნია შესაძლებლად აზერბაიჯანული დელეგაციის არ ყოფნის შემთხვევაში ამ საკითხების განხილვა და სომხეთის დელეგაციამ თვითონ მოხსნა ეს საკითხი დღის ესრიგიდან. ასევე მნიშვნელოვანი იყო ნადეს და სავჩენკოს მხარდამჭერი რეზოლუციის მიღება, რომელიც სრული უმრავლესობით, დიდი უმრავლესობით გავიდა. სომხეთის დელეგაციამ ამას ნაწილ არ დაუჭირა მოსხარი. წაღან მოგახსენებდით, რომ ევრონესტი შედგება, ესე იგი, ევროკავშირის პარლამენტის წევრებისაგან და ასეთი 60 პარლამენტის წევრია, პარლამენტის 60 წევრია შერჩეული და 10 წევრი აღმოსავლეთ ევროპის პარტნიორი სახელმწიფოებისაგან, ანუ 5 სახელმწიფოა და 50 წევრი. ძალიან მნიშვნელოვანი არის საქართველოსთვის და სხვა ქვეყნებისთვის, ჩემი აზრით. ვინაიდან პირველი ის, რომ არის საშუალება შენს პარტნიორებს, აღმოსავლელ პარტნიორებს, უკრაინას, ბელორუსიას, სომხეთს, აზერბაიჯანს პირდაპირ ელაპარაკო პარლამენტარების დონეზე, არის საშუალება, რომ შენს ევროპარლამენტარ კოლეგებს, ევროკავშირის წევრი ქვეყნებიდან ელაპარაკო იმ საკითხებზე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოსთვის. ეს იქნება ვიზა ლიბერალიზაცია, ეს იქნება ასოცირების ხელშეკრულების შემდგომი ნაბიჯების გადადგმა თუ სხვა და მე მთლიანად მრავალმხრივი ეს ურთიერთობა ამ სტრუქტურებს და ამ სახელმწიფოებს შორის. სადაც ეხება 4 კომიტეტი არის, უკვე მოგახსენეთ, რომ ორი თანათავმჯდომარე ყავს და ერთ-ერთი არის ბატონ ვიქტორ დოლიძე. 4 კომიტეტია, ეს ეკონომიკური კომიტეტი, პოლიტიკური კომიტეტი, განათლება, კულტურა და ენერგეტიკული უსაფრთხოების კომიტეტი. 4 კომიტეტის თემა ჩატარდა, მიღებული იქნა რეზოლუციები და რომელიმე ზე თქვა ინტერესი შემიძლია გასულ. პირველ რიგში აუცილებლად მინდა გითხოთ იმ მექანიზმებზე, რომელსაც მსჯელობდა ევრონესტი საუბარი არის ფინანსურ მექანიზმებზე აღმოსავლელი პარტნიორობის ქვეყნების ეკონომიკის გაძლიერებისთვის. დიახ. რეკომენდაცია, რომელიც რეზოლუციაში არის, ეს რეზოლუციები გასაგებია, რომ სარეკომენდაციო ხასიათისაა. რეკომენდაცია არის, რომ რაც შეიძლება მეტად გაძლიერდეს ურთიერთობა, სავაჭრო კავშირები და ეკონომიკური კავშირები აღმოსავლეთ ევროპელ პარტნიორებს შორის, ჩვენ შორის და მხოლოდ და ევროკავშირი ყველანაირად ხელშეუწყობს ჩვენ შორის ამ ეკონომიკური და სხვა სახის კავშირების გაძლიერებას. გარდა ამისა, საუბარი იყო მეტად მნიშვნელოვანი გახლავთ განათლების კომიტეტზე მიღებული რეზოლუცია, რომელიც არ მინდა შევსდე და ჩამოვთვლი ზუსტად, რომელშიც ლაპარაკი იყო, რომ უნდა პარტნიორებმა, სახელმწიფოებმა და ევროკავშირის წევრმა ქვეყნებმა უნდა გააგრძელონ მუშაობა და არსებობს ამისი შესაბამისი მექანიზმები, რომ ევროკავშირსა და პარტნიორ სახელმწიფოებს შორის მოხდეს საუნივერსიტეტო დიპლომების, პროფესიული კვალიფიკაციის და სამუშაო გამოცდილების აღიარება. ამის მიღწევა შეიძლება იმ შემთხვევაში, თუ კი განათლების ხარისხი რაღაცნაირად იქნება გათანაბრებული და პარტნიორ სახელმწიფოებს შორის იქნება მჭიდრო თანამშრომლობა. ამ მიმართულებით
განათლების კომიტეტის ეს რეზოლუცია ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემი აზრით. Და ჩვენ როგორც ვიცით, გია ჟორჟოლიანმა გააკეთა მოხსენება კონკრეტულად განათლების სისტემაზე საქართველოზე, საქართველოს არსებულზე და მან აღნიშნა, რომ მნიშვნელოვანი არის მუდმივა განათლების სისტემის შექმნა არა მხოლოდ სამეწარმეო უნარებში, არამედ ისეთ სფეროებში, როგორც არის საინჟინრო და ტექნოლოგიური დარგები. როგორ შეფასდა არსებული რეფორმები ამ მიმართულებით და რაიმე კონკრეტული რეკომენდაციები თუ იყო გამოთქმული კომიტეტზე? დიახ, ბატონო, გიამ ვილაპარაკა იმ ტენდენციაზე, რომელიც განათლების განვითარების ახალ პერსპექტივებს სახავს საქართველოს დელაპარაკერ სერიოზულ რეფორმაზე, ლაპარაკია იმაზე, რომ განათლება მჭიდრო კავშირში იყოს შრომის ბაზართან და გამომდინარეობს შრომის ბაზრის მოთხოვნილებებიდან, რომ საჯარო ინსტიტუტებსა და კერძო სტრუქტურებს შორის იყოს ძალიან სერიოზული კავშირი, მჭიდრო კავშირი, რომ სტუდენტი უკვე სწავლის პროცესში იყოს ინფორმირებული იმის შესახებ, რომელ კერძო სტრუქტურასთან თანამშრომლობის საშუალება მიეცემა მას და გაცნობილი იყოს იქ არსებულ ვითარებას და იქ არსებულ სიტუაციას, რაც გაუადვილებს შემდეგ მას ინტეგრირებას ამ მიმართულებით. ასე რომ ამაზე იყო საუბარი, რამაც მხოლოდ მოწონება დაიმსახურა ჩვენი ევროპელი პარტნიორების მხრიდან. საუბარი იყო, როგორც ვიცით, კონფლიქტების რაღაცა გარკვეულ ნაწილზე, ანუ იმ მეზობელ სახელმწიფოებზე, რომლების პირდაპირ თუ ირიბად არიან ჩართულები კონფლიქტებში და აღნიშნული იყო, რომ ამ ვითარებას ჭირდება საერთოდ ძალისხმევა. ამ მიმართულებით რა რეკომენდაცია? მხოლოდ და მხოლოდ ზოგადი ხასიათის იყო ესა ყოველთვის ერიდება ევრონესტი კონფლიქტებთან დაკავშირებული საკითხებში უფრო სიღრმისეულ წნამას, იმიტომ რომ არსებობს სხვა ინსტიტუციები, რომლებიც ამაზე მუშაობენ. ამიტომ ზოგად ხასიათის ფრაზები, ძალისხმევის გაერთიანება, ერთიანი კონფლიქტების გადაჭრის მექანიზმების შექმნა და ასე შემდეგ. აუცილებლად მინდა კითხოთ იმ ეკონომიკურ სტრატეგიაზე, რომლის შესახებ საქართველოს დელეგაცია საუბრობდა ევრონესტზე, რომელიც იანვარში წარადგინა ახლა დანიშნულმა მაშინდელმა პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა. მოიტანა თუ არა ამ სტრატეგიამ თქვენი აზრით კონკრეტული ნიშნები და ის, რომ ლარი დღეს დასტაბილურდა, შეგვიძლია თუ არა ვივარაუდოთ, რომ ეს არის ამ სტრატეგიის ეფექტურად მუშაობის ერთ-ერთი მაგალითი? ლარის გამყარების ტენდენციებზე, როდესაც საუბრობთ, ბოლო ორი დღეა და დასტაბილურდა, ოდნავე გაუფასურება არის, მაგრამ უნიშნელო, რაც ასევე კარგია, დასტაბილურება კარგია, იმიტომ რომ ყევები ასეთ მიმართულებით არ არის ხოლმე ეკონომისტები, მე ეკონომისტი არ ვარ, მაგრამ როგორც ეკონომისტები ამტკიცებენ, კვეთრი ნახტომი ასეთ მიმართულებით არ არის მოგებიანი ეკონომიკისთვის. ეხლა საგარეო ფაქტორები არსებობს, რამაც როგორც თავის დროზე გამოიწვია ლარის კურსის დაცემა, ისე ეხლა გამოიწვია ლარის კურსის გაზდა. მოგახსენებათ, რომ მსოფლიოში იანვრიდან დაწყებული ნავთობის ფასი გაიზარდა. ნავთობის ფასის გაზდამ გამოიწვია ის, რომ ნავთობის წარმოებული ქვეყნები, რომლებიც არიან, მათი ვალუტა გაძლიერდა, გამაგდა რუსული რუბლი, მაგალითად, რომელიც 98-მდე იყო ასული და ჩამოვიდა სადღაც 70-მდე, გამაგდა თურქული ლირა, რომელიც 3.3 იყო და 2.7-მდე გამოვიდა. ამავე დროს გაუფასურდა ევროს მიმართება სხვა საერთაშორისო ვალუტებთან მიმართებაში. ეს საგარეო ფაქტორები. ახლა შიდა ფაქტორები. ვინაიდან არსებობდა მწარე გამოცდილება, რომ ვისაც ჰქონდა დოლარში სასხები აღებული, მათ გაცილებით მეტის გადახდა მოუწიათ, ვიდრე სინამდვილეში ჰქონდათ დაგეგმილი. ამა გამოიწვია ის, რომ დოლარში სასხების გამოწვა არ არის გაზდილი. არც შემცირებული, მაგრამ გაზდილი არ არის. ამა დადებითად იმოქმედა ვალუტის კურსზე. ამას გარდა გაცილებით გაიზარდა ტურიზმი, მას შემდეგ რაც ემბარგო მოხდა ეგვიპტისა და თურქეთის კურორტებზე რუსეთის მხრიდან, მათი სუცერე ნაწილის რომ ჩამოვიდა საქართველოში და ასეც მოხდა, 20% გაიზარდა თებერვალში, ამან გამოიწვია სავალუტო რეზერვის ვალუტაზე დადებითი ტენდენცია. ამას გარდა გაიზარდა უცხოური გადმორიცხვები თებერვლის თვეში, ზუსტად არ მახსოვს რამდენი პროცენტით. ამან ყველაფერმა სწორ ეკონომიკური სტრატეგიასთან, მოლოდინების გაჩენა, ბიზნესხვე და მოლოდინების გაჩენასთან და სწორ
ამ კაცრ საბიუჯეტო ხარჯვასთან ერთად გამოიწვია აი შედეგი, რაც აისახა ქართულ ლარზე. Და ძალიან დადებით პროგნოზებს აკეთებენ ზოგადად ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებითაც და ამას თუ დაუმატებთ ღრმა და ყოვლისმომცველ საბჭო ხელშეკრულებას ევროკავშირთან, ჩვენ გვქონდა უმრავლესობასთან ამის შესახებ საუბარი საპარლამენტო უმრავლესობასთან, რომ სწორედ ამით საქართველოს შეიძლება გახდეს აი აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებში ერთგვარი ჰაბის ანუ მთავარი მოთამაშე და უკვე დადებითი შედეგები მოიტანოს აი ყველაფერმა, არა მხოლოდ ზოგადად ამ ქვეყნებისთვის, არამედ პირველ რიგში საქართველოსთვის. გვაქვს თუ არა რეალურად ამის პოტენციალი, ძალა და ნება? ძალიან თამამი პროექტია ესა, ძალიან თამამი პროგნოზია, მაგრამ სრულიად შესაძლებელი. კიდევ ერთხელ ხასუსამ ეკონომიკის არ გახლავართ, მაგრამ ოპტიმიストურად უყურებ ამ მიმართულებით საქართველოს სტრატეგიულ როლს გარემოცვალ სამყაროსთან მიმართებაში. Да, сторот, როგორც ვიცით, წინასხდომებზე ევრონესტის ამზეც მიდიოდა საუბარი, რომ მაქსიმალურად ეს პროცესი უნდა იყოს წახალისებული. ახლა დაასხდომას რომ დაუბრუნდეთ ისევ, როგორც ვიცით, სხდომამდე ევროპარლამენტში ქალთა ფორუმი გამართა და ზოგადად ევრონესტეც ისმოდა მოწოდებები და რეკომენდაციები მასთან დაკავშირებით, რომ ქალთა პოლიტიკური აქტივობა უნდა გაიზარდოს. ამაზე მიდის საუბარი საქართველოში ინტენსიურად ბოლო ერთი წლის განმავლობაში, თუმცა ნების და სურვილის მიუხედავად აღმოჩნდა, რომ ორი კანონ პროექტი, რომელიც იყო პარლამენტში წარმოდგენილი, ჩავარდა. თქვენ როგორც პარლამენტის წევრი და ამავდროულად რესპუბლიკური პარტიის წევრი, რომელსაც აქვს თავისი ჩამოყალიბებული პოზიცია ამასთან დაკავშირებით, როგორ აფასებთ, უნდა იყოს თუ არა ქალთა კვოტირება საკანონმდებლო დონეზე ჩვენს ქვეყანაში? საკანონმდებლო ინიციატივებს ჩავარდნასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ ჩავარდნა არ უნდა იყოს თუ ზუსტი გამოთქმა, იმიტომ რომ მიხედავთ იმისა, რომ იურიდიული კომიტეტის სხემაზე თქვათ ვერ გავიდა, ეს არაჩერებს მის გასვლას სესიაზე, ასე რომ ამხრივ პრობლემა არ არის. რაც შეეხება, არ ვიცი, პროგნოზს ვერ გავაკეთებ, როგორი იქნება საკანონმდებლო დონეზე მიიღებ თუ არა, მაგრამ შემიძლია გითხრათ ჩვენ პარტიულ გადაწყვეტილების შესახებ, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რა გადაწყვეტილებას მიიღებს საქართველოს პარლამენტი ქალთა კვოტირებასთან დაკავშირებით, რესპუბლიკურ პარტიას პარტიის შიგნით თავისი გადაწყვეტილებით მიღებული აქვს, რომ ყოველი მესამე პარტიულ სიაში იქნება ქალბატონი და ამას მიუხედავად საკანონმდებლო გადაწყვეტილებისა ჩვენ მაინც აღვასრულებთ და ამის მოწმენი გახდებით თქვენ ალბათ 2016 წლის არჩევნებში. და არჩევნებზე საუბრობთ, ამიტომ ბოლო კითხვასაც დაგისვავთ. ყველა ბუნებრივია, ყველა პარტიას უსმენთ ამ კითხვას. შეჯერებული არის თუ არა უკვე პოზიცია ამასთან დაკავშირებით, როგორ იქნება წარმოდგენილი რესპუბლიკური პარტია 2016 წლის არჩევნებში, ისევ კოალიციის შემადგენლობით, თუ შესაძლებელია რომ ცალკე სუბიექტად გახვიდეთ ამ მოჩვენის წინაშე? ეს არის პროცესი. ეს პროცესი მიმდინარეობს სულ, მიმდინარეობს პარტიების შიგნით, მაგრამ მთავარი ის არის, რომ თვითონ პარტიებს ამის შესახებ საუბარი ერთმანეთთან ჯერჯერობით არ დაუწყიათ. ყველა პარტიას აქვს თავისი ამოცანა, ყველა პარტიას აქვს თავისი გეგმები. ზოგ პარტიას ქართულოცნებას აპრილში აქვს თავისი ნაწილობა, სადაც ძალიან მნიშვნელოვანი განაცხადები უნდა მიიღონ პარტიის ხელმძღვანელ თავმჯდომარის, პარტიის სტრუქტურის, პარტიის განახლების შესახებ. ეროვნულ ფორუმს აგერამ დღეებში აქვს ყრილობა, ჩვენ ვართავთ ეროვნულ კომიტეტის სხდომას. ასე რომ თვითონ ფიქრობ, რომ უკეთესი იქნებოდა თვითონ ქართულოცნებაში უფრო კარგად ჩამოყალიბებულიყვნენ ამ საკითხებზე, იმიტომ რომ აზრთა ჩვენ თუ როცა გამოვალთ ჩვენი პოზიციით, ჩვენ გამოვალთ ერთიანი პოზიციით და იქ კიდე მესმის აზრთა სხვადასხვაობა არ არის ჩამოყალიბებული ერთიანი აზრი, იმიტომ რომ ზოგი ამბობს, რომ ესე იყო ყველა პარტია სასალკე უნდა გავიდეს, ზოგი არის კოალიციური ერთიანობის შენარჩუნების მომხრე. მე ვფიქრობ, რომ ძალიან მალე გაირკვევა ეს ყველაფერი. და კიდევ ერთ კითხვასაც დაგისვა თქვენ ის ნებართვით, იმიტომ რომ თქვენ აქტიურად ეხმაურებოდით იმ ბრალდებებს, რომლებიც ისმოდა რესპუბლიკური პარტიის მისამართით საგარეჯო სარჩევნებთან დაკავშირებით და ამ კვირაში პროკურატურამ ოფიციალურად შეწყვიტა საქმის ძიება. როგორ აფასებთ თქვენ პროკურატურის გადაწყვეტილებას და რა გზავნილი იქნება ეს თქვენი ამომრჩევლისთვის, თქვენი მხარდამჭერებისთვის და საზოგადოებისთვის? სხვათაშორის იმ ფოტოზე, რომელსაც ბრალოც ვყენებდნენ ქალბატონი თინა ხედაშეს, თითქოს ის ერეოდა ბიულეტენების დათვლაში, რაც არის სრული უმეცრება და გაუგებრობა საარჩევნო პროცესისა. ვითარება ადგილი ჰქონდა ჩვენს ოფისში და ვითვლით იმ ოქმებს, რომელიც შემოდიოდა
შემოდიოდა იმ ფოტოზე მეც ვარ აღფრთილი და ერთ-ერთი გამყალბებლად რატო არა ვარ ამდენი ხანი მიჩნეული ძალიან გაკვირებული ვარ იმედია ახლა უფრო კარგად დააკვირდებიან იმ ფოტოს რომ მეც ვაყალბებ რა მოხდა პროკურატურის განცხადება ჩვენთვის მოულოდნელი არ ყოფილა ჩვენ ძალიან კარგად ვიცოდით რომ არანაირ გაყალბებას მის ხალ გაყალბებას არ ქონია ადგილი საგარეჯო საჩვენების დროს ეს არის გზავნილი იმათვის ვისაც აბაში ეჭვეპარებოდათ და იმედია ახლა მას დაწუნდებიან საგარეჯო საჩვენების სამართლიანობაში. ძალიან დიდ მადლობას გიხდით კიდევ ერთხელ ჩვენთან მობრძანებისთვის. მადლობა. მაყურებელს შევასწავლოთ, რომ დღევანდელი თავისუფალი ტრიბუნა ეთმობოდა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას, ჩვენი სტუმარი იყო საპარლამენტო ფრაქცია ქართული ოცნება რესპუბლიკელების წევრი ფირდონ საყვარელიძე. მე ხვალამდე გემშვიდობები და მშვიდობიან საღამოს გისურვებთ. ნახვამდის.